Magazambit sau probtom zăgii obit în tavar maul în epsilon, zăzi sladri sau reptercaci. Kievi meore dreptau dat fași da intensiuri saharoșete la ucrainii de dacalaze. Kievi ahali da bombis molodin și a putin echit hank moba sambox ucraina stan mola paragebistuis Minsk și delegația Gagzaunos. Trasadze, ce-n sladri sau reptrașe, tavaza Moscow, sram de germe ucrainii prezident ma, dar asami gans hoabuli pasuri ro ruseti. Dar mai am de chipir da prieteni și uftau ce-n corespondent David Sagarels Romelis. Dresat stava dar ismofre im intensiuri ieri și srămăsat ruseti ucrainis de dekalakze ahorțieleps dator ahteba amțuteb și derogoremza de bakalaki ahali ieri și stus. Tiak, ce ta hnit gamoedit garet, rata gachuena tura uitare baris adgilze, rogorc hedau taris simșuide, tupi amaseid leba, ecoda simșuide, Zalian, ce ta automobili gada adgildeba, pacti urat araris halhi kuchashi, rat ceheba polo informațias, getkutrom, sakato ukacrevat ucrainis, taudacui sa ministrom, da, kawa eti ceashuși, da, sebe odhip iri romelica acudida rusetis federacias, informațias fadasfa strategiului obiecte vișesa, hefriș. Შემდეგ უკვე ხორციელდებოდა წერტილოვანი დარტყმები ამ ობიექტებზე ქვეყნის სხვადასხვა წერტილში. Ასევე გეტყვით, რომ რუსეთმა კიდევ ერთხელ დაარღვია საერთაშორისო სამართალი მაშინ, როდესაც გამოიყენა კასეტური ბომბები. ხარკოვში რამდენიმე ბომბი არის ჩამოგდებული და ამასთან დაკავშირებით უკვე საერთაშორისო ორგანიზაციები ამზადებენ სპეციალურ ანგარის. სხვა გეტყვით, რომ სიმშვიდე არის დაახლოებით ერთი საათის განმავლობაში არც დაბომბვის და არც ინტენსიური სროლის ხმა ჩვენ არ გვესმოდა. ჯერჯერობით სიმშვიდე არის, თუმცა უკრაინელები ემზადებიან უარესისთვის ქვეყნის ქალაქის, უბრალოდ კიევის ყველა შესასვლელში. ასევე სტრატეგიულ ობიექტებთან არიან განლაგებულები სამხედროები, ეროვნული გვარდიის წარმომადგენლები, სამართალდამცველები და მათ აქვთ მოლოდინი, რომ სწორედ დღეს გვიან ღამით დაიწყება ინტერვენცია უკრაინის დედაქალაქზე და ისინი აცხადებენ, რომ უნდა დაიცვან საკუთარი დედაქალაქი. ასევე დღეს პროცესში არიან ჩართულები მოხალისეები და უკანასკნელი საათების განმავლობაში ოფიციალური ინფორმაციის თანახმად 18000-ზე მეტი ცეცხლსასროლი იარაღი არის გაცემული ამ ადამიანებზე. ასეთი ვითარება გვაქვს მე და ჩემ ოპერატორს ნიკა ლეჟავას და ჩვენ ბუნებრივია ვაგრძელებთ მუშაობას ალბათ მსოფლიოს ყველაზე ცხელ წერტილში. Მადლობა დათო, კიევს ჩვენ ერთ საათში ჩავრთავს პირდაპირ ეთერში, სადაც ასევე მოგიყვებით რა ხდებოდა მთელი დღის განმავლობაში უკრაინაში. ქალაქები, რომლებიც ისევ დილის 5 საათიდან გახდნენ რუსული ბალისტიკური რაკეტების სამიზნე. კადრები კიევიდან, სადაც ჭურვი მრავალ სართულიან კორპუსს მოხვდა და დივერსანტების ცხედრები ქუჩებში, რომლებსაც უკრაინის ჯარი მოხალისეებთან ერთად ანადგურებს. ციდან, ზღვიდან, ხმელეთიდან უკრაინა ყველა მხრიდან იბომბება. Კუნძულზე, რომლის დაცვასაც 13 უკრაინელი სამხედრო შეეწირა, ისევ უკრაინის სახელმწიფო დროშა ფრიალებს. კურიერში 9 საათზე გმირობის მაგალითები და 13 გმირი, რომელმაც რუსულ სამხედრო ფრეგატს დანებებაზე უარი უთხრა და ერთ ადგილას 3 რუსული სიტყვით გაუშვა. ერთ საათში სამშობლოს დაცვის ტრაგიკული ისტორიები და ერთ დღეში მთელი ქვეყნის მაგალითად ქცეული უკრაინელი სამხედროები. Ევროკავშირი ვლადიმერ პუტინისა და მისი საგარეო საქმეთა მინისტრის სერგეი ლავროვის აქტივების გაყინვისთვის ემზადება. ახალ პაკეტში სხვა რუსი ოლიგარქებიც იქნებიან, ამის შესახებ უკვე წერს რამდენიმე გავლენიანი გამოცემა. 9 საათზე გვეცოდინება, რა გადაწყვეტილებამდე მივიდნენ ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრები ბრიუსელში, როგორია ახალი შავი სია და რითი დაეხმარება ევროპა თავის მეზობელ უკრაინას. Ჩაშლილი რიგგარეშე სესია, საქართველოს პარლამენტში სხდომათა დარბაზის დაკეტილი კარი და დერეფნებში გაკეთებული პოლიტიკური განცხადეები. ვი როგორ ხედავს უკრაინისთვის სოლიდარობის გამოცხადებას და რატომ არ უერთდება საქართველო რუსეთის მიმართ დაწესებულ სანქციებს? ეს მხოლოდ დააზიანებს ჩვენს ქვეყანას. 9 საათზე კურიერში საქართველოს პრემიერ-მინისტრის პოზიცია. Ყველა ეს თემა, ბოლო ცნობები ფრონტის ხაზიდან და ახალი სანქციები, რომელსაც ევროკავშირი რუსეთს და მის პირველ პირებს უწესებს კურიერში 9 საათზე, ასე რომ დაგველოდეთ ჩვენ ერთ საათში დაუბრუნდებით.